კაი, დღეს ვნახავთ ა ფაუტუნში როგორ შევქნათ ანიმაციები. ძინა ვიდეოში ზოგადად მიმოვიხილეთ ეს პროგრამა. ახლა ვნახავთ უფრო კონკრეტულად, შევავალ ჩვენს სამუშაო გვერდზე და შევქნათ ახალი ვიდეო. აქ როგორც გახსოთ შეგვიძლია შევარჩიოთ უკვე მზა შაბლონები. ან ჩვენ მოვიდეთ ახლა ამ გვერდზე დავიწყოთ სუბტა. დააupload სანამ ჩაიტვირთება. კაი, ახლა უფრო კონკრეტულად ვნახოთ რა ფუნქციები არის ამ პროგრამაში და დავეწყოთ თვითონ სლაიდებით, ხო? აქედან შეგვიძლია დაამატოთ ახალი სლაيدي. და აქედან წავშალოთ ის, რომელიც მონიშნულია. შემთხვევაში ეს არის მონიშნული და აქედან წავშლით. აგვიჩვენებს animation-ის თლიან ხანგრძლივობას. და თვითონ სლაيدي არის აწყმიანი. აქედან შეგვიძლია გადავრთოთ სლაიდების типеზე. ანუ აქ შეგვიძლია შევკნოთ როგორც анимаცია, ვიდეო, ხო, როცა ეს არის chartule movie, ან შეგვიძლია შევკნოთ, ასე თქვაт, choral representationism-ის გავსი слайდებისგან შემდგარი презентация. მეან ჩვენ ნახოთ როგორ კეთდება ეს анимаცია, ანუ ვიდეო როგორ კეთდება. ახლა ნახოთ ეს слайდები, ხო? როცა memorial slide, აი მარჯვნა მხარე, შეგძლიათ არჩიოთ უკვე მზა შაბლონები, თქვა ტექსტისთვის. ან რაღაც სიმბოლოებით, სურათებით ან ჩავსვათ ადამიანის ფიგურები. მოდით, თვითონ სლაიდზეც დავდოთ ერთი თქო ტექსტი. იყოს აქ, ხო? მეორე სლაიდზე ჩავსვათ სურათი. იყოს ეს და შევქნოთ ახალი სლაიდი და იქ ჩავსვათ ადამიანის ფიგურა. თქვათ იყოს ეს. აქ ცოტა მაბნევი აქვს თვითონ ვიდეოს ჩარტვის ღილაკები. ნაყოფიერ შემთხვევაში შევთვი ეგრე იყო დასაწყისში და ახლა ნახოთ, თალკი რო რას აკეთებს, ხო? ამას რო დააჭერთ, ვიდეოს ჩართავს თუ თავიდან ანუ პირველი სლაიდიდან. ხო? და ესაກະძელდება ბოლომდე. შემდეგ იღlaxs რო დააჭერთ, იწყებს ვიდეოს, აღონთ იწყებს, იწყებს იმ სლაიდიდან, რომელიც არის მონიშნული ამ შემთხვევაში მეორე სლაიდიდან. და იწყოს თავიდან, ხო? შემდეგ ღილაკზე, დიდი რომელიც არემასო დააჭერთ, გააგზლებს ამ ვიდეოს იქ სადაც გაჩერდა და გადავა შემდეგ სლაიდზე. აჰა, გადავიტანე 3-ეზე. და ბოლო რასაკეთებს? ანუ იყებს ვიდეოს იქ სადაც გაჩერებულია. აონ ჩერდება ამ მონურულ სლაიდის ბოლოს. შემდეგ ვიდეო და გაჩერდა პირველ სლაიდის ბოლოს. амас ну პრაქტიკაში თქვენს ნახავთ და რა შედეს გამოეყენებთ თქვენ თვითონ მიხდებით უკვე სამუშაო პროცესში ზოგანდ ხანდახან ერთი გამოგადგენთ ხანდახან მეორე ნახოთ შემდეგი ეს ღილაკები უკვე საჭიროა შესაძს მუშაობთ უკვე ამ ობიექტებთან თქვა მომნიშნოთ ტექსტი ხო და როგორც ხედავთ ეს ღილაკები გახდა აქტიური აი ჩვენ შეგვიძლია შემოვატრიალოთ ფონტ ახლა ეს არ გამოშტრა расакетებს, მოიტრაც ობიექტი ჩავშვალთ კიდე, ავიღოთ ეს ადამიანის ფიგურა, ხო? და ამასო დავაჭერთ ის შემოტრიალდება, ხო? მოიწეს სიტყვები წავშალოთ დროებით. ნახოთ, შემდეგი რა არის? ეს არის анимаცია თუ როგორ ჩნდება ეს ობიექტი слайდზე და როგორ გამოდის слайდიდან, ხო? ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია შეoauthვალოთ და თქვათ იყოს ო, გამოვიდეს ქვემოდან და არ ჩანდეს ხელი. და გამოსვლა იყოს, თქვათ, ავიდეს ზევით და ხელი არ ჩანდეს, ხო? იგივეს ხედავთ აქ ამ დროის ხაზზე. რომელსაც ჩვენ ასევე განვიხილავთ და ახლა ნახოთ ანიმაცია როგორი არის. აი, გამოვშტა ქვევიდან ხელი და ავიდა ზევით, ხო? როგორც ნახეთ, აგედან ხდება ამ ობიექტების შესlogrus და გასlogrus ანიმაციის რედაქტირება, ხო? კარგი. ეხლა გადავიდეთ თვითონ სამუშაო სივრცეზე და შევხედოთ ეს დროის ხაზი რას ასახავს, ხო? ეხლა ეს პირველი სლაიდი არის 4 წამიანი. შემდეგი გვაქვს ასევე 4 წამიანი და მე-3 არის ასევე 4 წამიანი და ჩვენ შეგვიძლია ეს ხაზი დავაომატოთ ამ სლაიდების ანაკიდან შევავმოძყოთ. დავბუნდოთ ამას. გად დავამოოთ 1.2 წამი. და აქეთ ამხარეს გვაქვს ხმის რედაქტირების ღილაკები. ახლა გვაქვს გამორთული ხმა, შეგვიძლია ჩავრთოთ და აქედან შეგვიძლია დავამოოთ მუსიკა ექნება თუ ნარატივი. ამასო დავაჭერ, გამოჩნდება ეს პატარა ფანჯარა და ეს ფანჯარა ახლა შეგვიძლია გავხსნათ აქედან. ხლა აქ რა ხდება? კოდი ნათლად წაიკითხოთ და და ეს რო ისმოს თვითონ ანიმაციაში თუ გვაქვს უკვე ეს ჩაწილი თქვენი ხმა შეგძლიათ ატvirtოთ აქედან ხო და აჭერთ ან შეგძლიათ აქვე ჩაწეროთ მოდეთ ჩადოთ ამას დააჭერთ მისებნებართოს რომ გამოიყენოს მიკროფონი და ახლა ჩვენი ხმა ეწერება 1 2 წაწილი აი ახლა ვნახოთ რა ჩაწერა გავაჩივოთ ამუშავებს და ახლა მოვაშენოთ. ეს მიკროფონი. და ახლა ჩვენი ხმა ეცერება. ხო. და მე რა ქედან apply დააჭერთ და ჩასვავთ თქვენスლაიდზე. ეს მიკროფონი. და ახლა ჩვენი ხმა. აჰა. მოვით ახლა მოვაშენოთ ეს ხმა, ხო? შევდეთ აქ და აქედან დავაჭერთ ამ relax urna roahatia, ხო? და დავადასტურებს, რომ კიდევ მოვაშიროთ. ეს რაც შეეხებოდა нараტივს და ასევე, ნახოთ ეხლა მუსიკა როგორ ჩაოსواد. შეგვიძლია აუთპუტოთ ჩვენი კომპიუტერიდან ან უკვე არსებული მელოდიებიდან, რომელიც აკვი არის, ხო, ჩავონათალში, აირჩიოთ რომელიც გვინდა და ის ჩაოსواد. თქვა ასე, თქვათ ეს. აქ ერთი შეგვიძლია ჟანრების მიხედვით შეარჩიოთ მელოდია და მე აქცევ ყურადღებას რომ ზოქს აწერია free ანუ არის უფასო და ამის გამოყენება შეიძლება და რომელსაც აწერია free იმას ვერ გამოიყენებთ პრინციპში აქაც არის შეფილაკები რომელიც უფასოა წერია ed შეგძლიათ დაამატოთ ხო და რომელიც ფასიანია წერია upgrade ანუ უნდა რაც გადაიხადოთ რომ გამოიყენოთ რაც აირჩევთ, ხო? აკედანაც შეგიძლიათ მოისმინოთ. და როგორ გინაც გამოიყენოთ ეს მელოდია, რომ أولджеერს და ტრიალებს, ანუ რაცა მივა ბოლოს, ისე თავიდან დაიწყოს, თუმ ჰოლტერ ჯერ გაიჟღეროს, რამდენც ახლა არის ხანგრძლიობა, 36 წამი, რაცა მივა ბოლოს, რო გაჩერდეს, ხო? ამას ირჩევთ თქვათ აკედან და ისე ვაჭერთ relax apply. ეხლა ჩავრთავთ, იქნება ჩვენ მუსიკა. И батон, я сейчас хехebo da audios.